როცა ებრაელი დიდ გზას ადგია, ან რთულ გზას ადგია, გვაქვს წესად და სგულად არის მიღებული, რომ ცოტაოდენი ფული გავატანოთ და უთხრათ, რომ როდესაც დაბრუნდება, ცედაკაში უნდა ჩადოს, რათა გამჩენმა მშვიდობით დააბრუნოს. ანუ ვაძლევთ შლიხუთ ნეემანას. ამ რამდენიმე დღის წინ დამირეკა ნანამ და მითხრა, რომ ეს სგულა ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ეხლა, უთხრათ ჩვენს ჯარისკაცებს, ჩვენი ოჯახში, რომელიც ყავს და აგრეთვე სხვებსაც შეგვიძლია, როდესაც ჯარისკაცი სახლიდან გადის, გავატანოთ გარკვეული თანხა და უთხრათ მშვიდობით დამიბრუნდი, მშვიდობით დაბრუნდი და ეს თანხა, რომელსაც გატან, ცედაკაში გაეცი. გამჩენმა ყველა ისრაელის ჯარისკაცი დააბრუნოს საკუთარ ოჯახებში მშვიდობით, ჯანმრთელად და უვნებლად. ამენ ვე ამენ.